ისრაელში საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღსანიშნავად ემზადებიან თბილისის დროით 20 საათზე წმინდა მიწაზე 3 საათიანი აქცია კონცერტი გაიმართება. ღონისძიების ორგანიზატორი ისრაელში მცხოვრები ქართული დიასპორაა. იერუსალიმის ერთ-ერთ ცენტრში ღონისძიებისთვის მზადება უკვე დაიწყო. საღამოს 9 საათზე კურიერი ვრცელ რეპორტაჟს შემოგთავაზებთ ისრაელიდან, მანამდე კი რა ხდება ამ წუთებში ბექამ ჭედლიშვილი გვეტყვის. შეიძლება ითქვას, რომ ეს ადგილები ცოტა ხანში მთლიანად ქართველი და ებრაელი ხალხით შეივსება საქართველოს სიყვარულით. ეს არის ის მთავარი ლოზუნგი, რომელიც დღევანდელ საღამოს იქნება მთავარი აქცია კონცერტზე, რომელიც ზუსტად 8 საათზე დაიწყება. აქცია კონცერტი საქართველოს დამოუკიდებლობის 20 წლისას ეძღვნება და შესაბამისად ინიციატივა ეკუთვნის ისრაელში მცხოვრებ ქართველებს. აღსანიშნავია, რომ ცოტა ხნის წინ ისრაელის პრეზიდენტმა და ასევე საგარეო საქმეთა მინისტრმა სპეციალური წერილი გამოუგზავნა ქართულ ხალხს, სადაც ის ულოცავს დამოუკიდებლობის 20 წლისას. წერილში ასევე საუბარია იმაზე, რომ საქართველოსა და ისრაელის ურთიერთობა იქნება ყოველთვის ისეთივე მტკიცე, როგორიც არის დღეს. ქართველმა ებრაელებმა ჩვენმა აქაურმა ძმებმა გაგვიფრთხილეს ჩვენ ეს იდეა, რომ უნდათ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 20 წლის თავის ესე მასშტაბურად აღნიშნა. ჩვენც რა თქმა უნდა შეუერთდით ამ იდეას და ერთობლივად ისრაელის ერთ-ერთ ყველაზე დიდ თუ არა ყველაზე დიდ საკონცერტო სივრცეში ტარდება დღევანდელი დღე საქართველოს მხარდამჭერი აქცია კონცერტი. აქ მოვა 10,000-მდე ადამიანი, იქნება საქართველოსთან ჩამოსული მომღერლები, იქნებიან ადგილობრივი ქართველი ებრაელები. მოკლედ დღეს არის ძალიან დიდი ზეიმი, რომელიც ეძღვნება სწორედ საქართველოს-ისრაელის მეგობრობას. ამ დღესთან დაკავშირებით ისრაელის პრეზიდენტმა ბატონმა შიმონ პერესმა გამოგზავნა ძალიან თბილი წერილი, რომელიც ხაზს უსვამს ურღველ კავშირებს ჩვენ ორ ერთს შორის და ალბათ არ არის მსოფლიოში პრეცედენტი, რომ ორ ერთს მართლა აკავშირებდეს ასეთი ხანგრძლივი მეგობრობა. და რაც მთავარია, ის ქართველი ებრაელები, რომელიცაც არიან ამ მეგობრობას და ამ სიყვარულს გადასცემენ მომავალ თაობებს და ეს კონცერტი სწორედ ეს კონცერტი აქცია სწორედ იმ სიყვარულის ამოსახულებაა. ამ წუთებში სცენაზე მიმდინარეობს მზადება. საქართველოსთან ჩამოვიდნენ ქართული შემსრულებლები ლაშარი გიორგი უშიკიშვილი, ასევე ბუბა კიკაბიძე და სხვა მომღერლები, რომლებიც დღეს სპეციალურად დღევანდელ აქცია კონცერტზე იმღერებენ, ასევე დღევანდელ კონცერტში მონაწილეობას მიიღებენ ის ადამიანებიც, რომლებიც ისრაელში მოღვაწეობენ. დასიამოვნოა, რომ ჩვენმა ქართველობამ ეს ეძახი საქართველოს ასოლებრელებს გამოთქვეს ესე დიდი სურვილი, რომ ჩვენ აღვიჩნა იერუსალიმში ჩვენი 20 წლის დამოუკიდებლობის თარიღი და დიდი სიხარულით შევხვდით ყველა. დღევანდელი კონცერტი არის კიდევ ერთი დასტური ქართველი და ებრაელი ხალხის ძალიან დიდი მეგობრობისა და ჩვენ დიდი სიამოვნებით ვიღებთ მონაწილეობას ამ კონცერტში. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ყველაზე დიდი მხარდამჭერი აქცია საქართველოსთვის, რომელიც უცხოეთში ჩატარებულა. წინასწარი ინფორმაციით დაახლოებით 10,000-მდე ადამიანი დაესწრება აქცია კონცერტს. აღსანიშნავია, როგორც გითხარით, ზუსტად 8 საათზე დაიწყება აქცია კონცერტი და შესაბამისად მაშინ მონაწილეობას როგორც ქართველი, ისევე ადგილობრივი შემსრულებლები მიიღებენ.